გამოცდების დაწყების დღეს გამოცდების ცენტრის ყოფილმა ხელმძღვანელმა არასამთავრობო ორგანიზაცია დააფუძნა საგანმანათლებლო კვლევებისა და პოლიტიკის ასოციაცია. ჩაატარებს კვლევებს და მოამზადებს განათლების სისტემაში არსებული სიტუაციის ანალიზს. კონკრეტული ხარვეზების აღმოსაფრულად მიმინოშულის გუნდი განათლების სამინისტროს შენიშვნებსა და რეკომენდაციებს გაუგზავნის. ერთადერთი პრობლემა, რომელზეც დღეს ასოციაციის დამფუძნებელი აქცენტს აკეთებს, სკოლებისა და უნივერსიტეტების მიმართ ნაკლები ხელმისაწვდომობა. არასამთავრობო ორგანიზაციაში მაია მიმინოშულთან ერთად ის ადამიანებიც იმუშაობენ, რომლებმაც გამოცდების ცენტრი ხელმძღვანელის მოხსნის შემდეგ პროტესტის ნიშნა დატოვეს. მათ შორის იქნება მათემატიკოსი მამუკა ჯიბლაძეც, რომელიც სამსახურიდან წამოსვლის შემდეგ ერთი კვირის განმავლობაში გაუჩინარებული იყო. ბუნებრივია, ამ გუნდს აქვს ამბიცია გააგრძელოს ისეთივე წარმატებით მუშაობა, როგორსაც ახორციელებდა აქამდე და არა მხოლოდ რა თქმა უნდა საგამოცდო სისტემების მიმართულებით, სისტემების დანერგვის და განხორციელების მიმართულებით, იმიტომ რომ სწორედ ამ კუთხით იცნობდნენ ამ ადამიანებს და ამ გუნდს ქვეყნის შიგნით და საზღვარგარეთ. ამ გუნდს აქვს ძალიან დიდი და უნიკალური გამოცდილება ბევრი სხვა მიმართულებით. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება გახლავთ საგანმანათლებლო კვლევები, სიმწირესაც სამწუხაროდ განვიცდით ჩვენ საქართველოში. სადავართ ჩვენ დღეს დღევანდელ მსოფლიოში, როგორ უნდა განვითარდეთ, რა უნდა გავაკეთოთ და საერთოდ აი რო შევადაროთ ქართველი ახალგაზრდის, ვთქვათ, კითხვის უნარი, მაგალითად ევროპელი ან აზიელი ან ამერიკელი ახალგაზრდის კითხვის უნარს. აი რა შედეგებს მივიღებთ და რა დასკვნები უნდა გამოვიტანოთ აქედან, აი ეს არის ერთ-ერთი მიზანი კიდე ამ საერთაშორისო, ვთქვათ, კვლევების და საგანმანათლებლო პოლიტიკის დადგენის. დილიდან საქართველოს 17 საგამოცდო ცენტრში ერთიანი ეროვნული გამოცდები მიმდინარეობს. ამ წუთებში ქართულ ენასა და ლიტერატურაში გამოცდებს აბიტურიენტთა მეორე ნაკადი აბარებს. საგამოცდო პროცესს 1300 კურატორი და 850 ვიდეო-თვალი აკვირდება. მაღლივი კორპუსიდან, ანუ ერთ-ერთი საგამოცდო ცენტრიდან, ახლა ჩვენს კორესპონდენტს გვანცა პაპავაძეს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. გვანცა, როგორ მიმდინარეობს გამოცდები? რამდენიმე წუთის წინ ქართულ ენასა და ლიტერატურაში გამოცდა მეორე ნაკადის აბიტურიენტებისთვის დაიწყო. რეგისტრაციის გავლა მეორე ნაკადის აბიტურიენტებმა ზუსტად 2 საათზე დაიწყეს. მათ გამოცდაზე მხოლოდ წყლისა და ხელსაღოცის შეტანის უფლება აქვთ. როგორც ისინი ამბობენ, ისინი ძალიან კარგად არიან მომზადებული დღევანდელი გამოცდისთვის. როგორც გამოცდების ეროვნული ცენტრის მაღლივი კორპუსის ხელმძღვანელმა ჩვენთა საუბარში განაცხადა, პირველი ნაკადისთვის 732 აბიტურიენტი უნდა გამოცხადებულიყო, თუმცა მათგან 13 გამოცდებზე საერთოდ არ მივიდა, რის საფუძველზე ისინი ერთიან ეროვნულ გამოცდებს ავტომატურად გამოეთიშნენ. წლევანდელ საგამოცდო პროცესს 1300 დამკვირვებელი და კურატორი ჰყავს. 732 აბიტურიენტი უნდა ყოფილიყო სიით. არ გამოცხადა 13. იყო ერთი შემთხვევა, როდესაც აბიტურიენტი მივიდა ჩვენი ცენტრისთან, მივიდა გპს-ში, პოლიტექნიკურ უნივერსიტეტში და იქიდან მოასწრო ჩვენთან მოსვლა ისე. ხო, ეს ერთი შემთხვევა. არ ვიცი, შეიძლება ანალოგიური სადღაც მოხდეს. გამოცდები მიმდინარეობდა ძალიან წმარად, რო გადანახათ აი ჩვენივრად მუშაობენ ბავშვები. არ ვიცი, შესაძლებისდაგვარად მომზადებული ვარ დღევანდელი დღისთვის. ცოტა ნერვიულობ, მაგრამ მე მინდა ყველაფერი კარგად იქნება, უფრო სწავლობით. დილიდან ტექნიკურ უნივერსიტეტში იმყოფებოდა გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ხატია დეკანოიძე. ასევე მუხიანში 175 სკოლაში მივიდა და გამოცდების პროცესს დააკვირდა განათლებისა და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი შაშკინი. ეს დაიწყო ერთიანი ეროვნული გამოცდები. გამოცდები ტარდება ისე, როგორც ეკადრება ჩვენ ქვეყანას, 7 წნარ ვითარებაში და სახელმწიფო არის გარანტი იმისა, რომ ყველა ბავშვი ჩააბაროს უმაღლეს სასწავლებელში მხოლოდ თავისი ნიჭით, მხოლოდ თავისი შრომით და მხოლოდ თავისი სწავლით. ეს არის უმნიშვნელოვანესი მიღწევა ჩვენი ქვეყნის, როდესაც ყველა ბავშვს ამის გარანტი აქვს და ყველა ბავშვი იცის, რომ ჩვენთან სწავლა არის დაფასებული. აბიტურიენტებს ქართული ენისა და ლიტერატურის დასაწერად სულ 4 საათი აქვთ. დღევანდელი ტესტირება 2 სესიად მიმდინარეობდა და ის დაახლოებით 7 საათისთვის დასრულდება. გამოცდები ქართულ ენასა და ლიტერატურაში ხვალგაგრძელდება, შემდეგი ტესტირება კი უკვე უცხო ენაში 2 ივლისს ჩატარდება. კვანცა პაპავაძე საუბრობდა გამოცდების მსვლელობის შესახებ პირდაპირ ეთერში.